მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. მასუტკად კაფცულია, ძალიან გადაჭედილი არის ავტობუსები და უკვე საფრთხეს ნამდვილად ეს თვითონ ძღოლებსაც და ძაურსაც. როგორც ყველა შვენ შეგვე ნა პრობლემა ძალიან დიდი. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა მოაგვაროს ეს პრობლემა? მე ვფიქრობ, რომ თვითონ მარშრუტკის მძღოლებმა უნდა წავიდნენ დათმობაზე, იმიტომ რომ რამდენადაც მე ვიცი, არ არის აქ ესეთი დაბალი ხელფასები, რამდენადაც ამობენ, შეიძლება ვწდები. გაცილებით ნაკლები ხელფასები გვაქვს ჩვენ და უამრავ ხალხს, მაგრამ არ ვიფიცებით. ასეთი დისკომფორტი არ შეიძლება ამდენ ადამიანს შეექმნას, იმიტომ რომ როგორც მერია იძახის, მაშინ ყველა მოინდომებს გაფიცვას, ხო? და ეს არ იქნება ნამდვილად სწორი, ასე ვერ მოვაგვარებთ. არ არის ავტობუსი. როგორ არის პრობლემა? არ დადის ავტობუსები თუ ადგილი არ აქვს? არა, გავსებულია, ძანიშვილებთან გავსებულია. როგორ ფიქრობთ, უნდა შეწყდეს გაფიცვა თუ სწორია მათი მოთხოვნები? ალბათ სწორია, ხო, ადამიანები არიან ისინი, ხო, ცხოვრება უნდათ იმათაც. ჩვენც და იმათაც ძალიან ძვირია და უთხოვლობენ ხალხისთვის ალბათ. ვინ უნდა მოაგვაროს ეს პრობლემა? მერია. რა თქმა უნდა, ქალაქი მერიას ეკუთვნის, ხო? შულობე იშვიათა მგზავრობ სამაჯურო ტაქსი ბარა. ეს უნდა მოაგვაროს ქალაქის უფროსმა, ქალაქის მერმა. მის სამსახურში შედის ესა და სხვა მეტი ვინ უნდა მოაგვაროს. ავტობუსები თუ არის გადატვირთული მარშრუტკები? კი, აი ხო და ამბობს რა. აი მესამე ავტობუსი გაუშვიდა ვერ შევძენი დაჭდა. არაუშავ რა რა, ცოტა ხანი მოითმინოს ხალხმა ჯობია და შეუმსუბუქდეს უყოლა სკოლაფერი, უნდა გავითვალისწინოთ ცხოვრების სიტუაციას, როგორ სიტუაციაში უწევთ, რა პირობებში უწევთ მუშაობა და ანალოგიურად ხალხმაც უნდა დათმოს, მე ეგრე ვფიქრობ, იმიტომ რომ ძალიან ძვირია 80 თეთრი და ძვირია 50 თეთრი ავტობუსი და მე ვფიქრობ უნდა დაგაია. მე მგონია ავტობუსით, არა უნდაო. ესეში გასულა 20 ნომერი ავტობუსი მაწვას მე. მარშრუტკები რაც გაიბიცნენ, მას შემდეგ თუ არის გადატვირთული? უ ძალიან, ავტობუსები ძალიან. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა მოაგვაროს ეს პრობლემა? მერია, ქალაქში მერია. მეტეს ხონია. ანუ კიდე ვური მაძია რა. აი ესეთი ამბავია.